revas. Interpretacijas politis irevas. Cesare, ubralo, sakit, hiro. არ მოტყუდებით დამერწმუნეთ ამოს მაგამას რა უნდა და ერთი ხედა გადახედეთ გამგებლების საქმიანობას ასე დაიწყეთ თქვენი და ყველა პრობლემაზე მე შეასრულებს მოგცემ უახლოეს მომენტს თუ ამაცილს და ხიდები. ეს გასაკეთებელი უკვე პენსიონერი გაწევა, შრომის გმირი გაწევა 76 წელი, ეხანდელი რა ამბებია, მაგისთან ჯერ არ მინახია საქართველოს. მოდება ბევრია გამკეთებელი კაცი შვილი არა. არაფერს საერთოდ არ აკეთებენ, არ ხედავ. ჩვენ რამდენჯერი ასე გიტყვებით გენაცვალე. ხო და არა ვარ ჩვენ მოსაწყვებელი ხალხი, გზა გვინდა. ვითხოვთ რა საჭიროა იმას ვითხოვთ. საშულება რა ხავს, მის სახლი ინგრევა, სახლში წყალი მოდის, გზა ინგრევა. ვიდა მოხდა გინდა ჯავაში არის წვალო პრობლემა გზასთან დაკავშირებით მე 3 დღის წინ დახვდით ვესაუბრე მუჟაველებს გუშინაც საღამოს ჩამოვედი ვესაუბრე და დღეს აგებ უფრო ფართო შეიკრიბნენ და შევატყობინე ის რაც მათ სურდა როდის გადაწყდება ეს საკითხი ეს საკითხი გადაწყვეტილია უახლოეს მომავალში გამოცხადდება ტენდერი ტენდერის გამოცხადების შემდგომ დაიწყება გზის სამუშაო.